მხედველობის დაბინდვა ყოველთვის მხოლოდ სათვალის საჭიროებას არ ნიშნავს. ზოგჯერ ადრეულ ეტაპზე შესამჩნევი სიმპტომები არ არის გამოვლენილი. OCT, ანუ ოპტიკურ კოჰერენტული ტომოგრაფია თვალის სწრაფი, უმტკივნეულო, არაინვაზიური კვლევაა. მისი საშუალებით ექიმი თვალის მნიშვნელოვან სტრუქტურას, ბადურას და მხედველობის ნერვს დეტალურად აფასებს. რას გვაძლევს OCT კვლევა? ის გვეხმარება ისეთი ცვლილებების აღმოჩენაში, რომლებიც ზედაპირული დათვალიერებით ყოველთვის საკმარისად დეტალურად არ ჩანს. ეს მნიშვნელოვანია როგორც დიაგნოსტიკისთვის, ისე მკურნალობის სწორი დაგეგმვის და შემდგომი დაკვირვებისთვის. OCT კვლევა განსაკუთრებით საყურადღებოა თუ გაწუხებთ მხედველობის დაბინდვა, გამოსახულების ცვლილება, სწორი ხაზების ტალღოვნად აღქმა, მხედველობის ცენტრში ლაქების გაჩენა. თუ მსგავსი ნიშნები გაქვთ, ჩაეწერეთ OCT კვლევაზე ავერსის კლინიკაში და მიიღეთ სრული ინფორმაცია თქვენი მხედველობის შესახებ.